წმინდა სინოდს მიაჩნია, რომ სასურველია ხელისუფლებამ პირადობის დამადასტურებელი ალტერნატიული საშუალება დაუშვა სამის შესახებ წმინდა სინოდის ხდომის შემდეგ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამ. სინოდის განჩინება ჟურნალისტებს გორისა და სამთავრისის მიტროპოლიტმა ანდრია გვაზავამ გააცნო. წმინდა სინოდი აცხადებს, რომ ამ ბარათით სარგებლობა შესაძლებელია, მაგრამ რადგანაც ეს საკითხი საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობას იწვევს, ვითხოვთ საქართველოს მთავრობას, თუ შესაძლებელია დაშვებულ იქნას ალტერნატიული პირადობის დამადასტურებელი საშუალება, ნათქვამია განცხადებაში. წმინდა სინოდი აცხადებს, სადღეისოდ წარმოდგენილი აიდი ბარათის ვერსია საღვთისმეტყველო და საეკლესიო სწავლების მიხედვით არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და აქედან გამომდინარე ამ ბარათით სარგებლობა შესაძლებელია. მაგრამ რადგანაც ეს საკითხი იწვევს საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობას, ეთხოვო საქართველოს მთავრობას, თუ არის შესაძლებელი დაშვებულ იქნას ალტერნატიული პირადობის დამადასტურებელი საშუალებები.